დღეს საღამოს 6:00-ზე სააქციო საზოგადოება ქართული ჯგუფის აუქციონი დასრულდა. როგორც მოსალოდნელი იყო, კონტროლის პალატის მიერ ბიზინა ივანიშვილის ქონებად გამოცხადებულ კომპანიას პირველი არ გამოუჩნდა. კანონის თანახმად ქართული ჯგუფი სახელმწიფო საკუთრებაში გადადის. კომპანიის უცხოელი აქციონერების ვიზიტიც დღეს უშედეგოდ დასრულდა. მატრიცაში ქართული ჯგუფის უცხოელი კომპანიების ფლობელთა ინტერესების დამცველი საქართველოში პაატა კიკნაველიძე. საგამშვიდობისა პატ დიდი მადლობა მოსვლისთვის. არც ერთი განაცხადი არ შესულა აუქციონზე, როგორც მოხდა. არ შესულა არც ერთი. არავის არ მოუნდა ეყიდა 75 მილიონად ქონება, რომლის ზუსტი ფასიც არავინ არ იცის. სხვადასხვა კომპანიებს, რომელთაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ამღირებულების აქტივი შეიძინონ, ასე მარტივად არიღებენ გადაწყვეტილებას და არ შეუძლიათ რამდენიმე დღის განმავლობაში თუნდაც პროცედურულად მიიღონ გადაწყვეტილება, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ იმას რასაც ყიდულობ, უნდა შესწავლა, შეფასება და ამას არ ჭირდება. ხო, ეს ისეთი ვარიანტია, რომ 75 მილიონი ესე შემთხვევით სახლში გედო და გაიგე, კარგი ამბავე და ადექი და იყიდა. ხო, ესე არ ხდება საქართველოში. ასე არ ხდება რა თუ 75 მილიონის არამედ გაცილებით უფრო დაბალი ფასის ნიუტის შეძენა, რომელსაც ყველაც მინდა საყოფაცხოვრებო დანიშნულება აქვს. ანუ პრინციპში ჩვენ ყავდა და რამდენიმე დღის წინ ბატონი ნოდარი ჯავახიშვილი და მან თქვა, რომ ეს აუქციონი თავიდანვე ფიქცია იყო, ამ აუქციონის მიზანი არ იყო რეალურად ქართული ჯგუფის აქციების გაყიდვა, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა ეს არგუმენტი იყო და კიდე სხვა რაღაც იურიდიული არგუმენტიც ხონდა ბატონ ნოდარს, მაგრამ თქვენც თვლით, რომ ეს იყო უბრალოდ ფიქცია, სახელმწიფო უბრალოდ რაღაც პროცედურები გაატარეს. მეც იგივე აზრზე ვარ. სხვა შემთხვევაში თავი დავანებოთ იმას, ჩავთვალოთ, რომ გადაწყვეტილება კანონიერი არის, ჩავთვალოთ ის, რომ კანონიერად დაედო იმპერიის ქონებას ყადაღა ვისაც დაედო და აქ გვაქვს მხოლოდ ახსულების საკითხი. ამ პირობებშიც კი აშკარად ჩანს, რომ საახსულებო უწყების მისანს არ წარმოადგენს ამ აქციების გაყიდვა და შემოსული თანხით იმს ჯარიმის დაფარვა, რომელიც სასამართლომ დააკისრა ბატონ ბიზინა ივანიშვილს. ეს გამოჩნდება აუქციონის მომდევნო დღეებშიც. კერძოდ, საახსულებო წარმოებათა შესახებ კანონი სასამართლო აღმასრულებელს ანიჭებს განუსაზღვრელ დისკრეციას. ისეთი დონის დისკრეციას, რომელიც არ დაესიზმრება დისკრეციალური უფლება ამ შემთხვევაში. უფლება, თავისუფალი მოქმედების ფარგლები. ხოსა შეიძლება და 10 სხვადასხვა შესაძლებლობიდან აირჩიო ის. მაგალითად, რა შეუძლიათ აუქციონზე არ გაიყიდა. ხვალ შეუძლიათ გამოიტანოთ და თქვათ, რომ თქვათ ყიდით ერთლარად. შეუძლიათ ესეთი რაღაცა. ხვალ შეუძლიათ თქვა, რომ საწესი ფასი არის 0 ლარი. კი ბატონო. თქო შეუძლიათ ისიც, რომ პირდაპირ სახელმწიფო საკუთრებაში მიაქციოს. კი ბატონო. ამას შორის კიდე რა შესაძლებლობებია? თქო შეუძლიათ დაშალონ რამდენიმე ლოტად. მაგალითად 3-3 მილიონიან ლოტად, 25 ლოტად. თუ ეს რაღაცას ვერ იზავ. არა, ასეთი რამ პირდაპირ არ არის გათვალისწინებული ლოტი განისაზღვრა თავიდანვე. ანუ ერთი ლოტი გავიდა ერთ ლოტად. განმეორებითი აუქციონის შემდეგაც ამასრულებელს აქვს დისკრეცია, კვლავ მიაქციოს სახელმწიფო საკუთრებაში ან და მოხსნას ადაღა და დაუბრუნოს ქონება თავის მესაკუთრეს. ნუ ნულოვან აუქციონზე თუ გამოიტანენ, ბევრი მსურველი გამოჩდება, მაგალითად 1-2-3 ლარს მეც გადავიხდი, პრინციპში პრობლემა არ არის. თუკი საახსულებო ბიუროს მიზანი არის, რომ თლიანად ნაწილობრივ ამოიღოს ის თანხა, რომელიც ჯარიმის სახით დაეკისრა ბატონ ივანიშვილს, ასეც უნდა მოიქცეს. უნდა დანიშნოს განმეორებითი აუქციონი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ განმეორებითი აუქციონი არ იქნება. ეს ხვალ, ესე იგი ხვალ. არა, აღმასრულებელს აქვს 15 დღის ვადა, 15 დღე შეუძლია იფიქროს და ამის მიხედვით მიიღოს გადაწყვეტილება. მოდი გადავიდეთ იმ კომპანიებზე, რომლებიც ფლობენ ამ სააქციო საზოგადოებას, თქვენ მათი წარმომადგენელი ხართ საქართველოში, იყვნენ ჩამოსულები. იყო თუ არა მცდელობა, რომ შეხვედროვენ რა სახელმწიფო წარმომადგენელს, რაღაც გაერკვიათ, თუ აი რისთვის ჩამოვიდნენ უბრალოდ? რა იყო მათი ჩამოსვლის მიზანი? მათი ჩამოსვლის მიზანი პირველ რიგში იყო გარკვეულიყვნენ ქართულ ჯგუფის აქციებთან დაკავშირებულ სიტუაციაში, მათ არარეალურად ეჩვენებოდათ ის ინფორმაცია, რაც მათ მიდიოდათ ამ საკითხთან დაკავშირებით. უცხოელი
იურისტები ჩამოვიდნენ საქართველოსში და ადგილზე გადაამოწმეს სიტუაცია და ნორმალურად იმაში რა სამ აქ იყო რაღაც უნდობლობის მომენტის კი გაჩნდა შეიძლება მათ ასეთი რამ წარმოუდგენელი იყო ისინი ზომავენ თავიანთი საზომით და როდესაც აწვდი მათ ინფორმაციას რომ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ასე მოხდა ისინი საზრობენ იმის მიხედვით თუ როგორ ხდება მათ ქვეყანაში და ეს მიეცათ აბსოლუტურად არარეალურად და დაუჯერებლად. თუმცა რომ ჩამოვიდნენ დარწმუნდნენ. იყო თუ არა მცდელობა, მიკითხეთ უკვე, მაგრამ ჩაგიკითხებით, რომ შეხვედროდნენ, თქვათ, საქართველოს სასამართლოს წარმომადგენლებს, ან კონტროლის პალატის წარმომადგენლებს, ან ვის უნდა შეხვდნენ ამ შემთხვევაში, მაგრამ დასკი წარმომადგენელი. ვისთან შეიძლება გაარკვიო შენი საქმე, როდესაც ესეთი შემთხვევაა ქვეყანაში. ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? როცა სამართლებრივი ჩემი უცებ მე ვცხოვრობ სადღაც არ ვიცი ბრიტანეთში საფრანგეთში თუ სადღაც მაქვს რაღაც ქონება და უცებ გეუბნებ რომ საქართველოსში დააჯარიმეს ვიღაცა არ არის გამორიცხული რომ ვიღაცას მე ვიცნობდე კიდევაც და პირადი საქმეები მორთირთულს ხოლმე მაგრამ იმის ჯარიმის ანგარიში ესე თქვა ჩემ ქონებას ყიდიან ცხადია მე ჩამოვდივარ და ნუ მივედი ჩემ პარტნიორთან ყოფილთან თუ ახლანდელთან და გავარკვიე რომ ის არ არის ამაში დამნაშავე მე რა შევი რა პროცედურაა აქ არის სამართლებრივი პროცედურა. ანუ საქართველოს დაირღვა შენი უფლება, უნდა მიმართოს სასამართლოს, რომელიც ვიდრე დავას გადაწყვეტს, მიიღებს დროებითი სამართლებრივი დაცვის გაფორმებას. გვიან ხარ ჩამოვიდნენ ამ პროცესში. თავის დროზე რო ჩამო, როდესაც პროცესი ჯერ კიდევ იწყებოდა და ადგილობრივი სასამართლო განიხილავდა, მაშინ რო ჩამოსულიყვე, ხარ იქნებოდა უფრო აზრიანი და ლოგიკური ეს ქმედება. ეხლა რაღა დროს დამთავრდა საქართველოს სასამართლო? მე არ ამგონი ამას რაიმე შეეცვალა, იმდენად რამდენადაც აქ არა იმდენად სასამართლოს პრობლემა, არა რამდენადაც არის კანონმდებლობის პრობლემა. მაგალითად, კანონი ამბობს, რომ თუ კი შეცდომით მესამე პირის ქონებას დაედო ყადაღა, ეს პირი უფლებამოსილი აღძრას არჩელი ყადაღისაგან ქონების გათავისუფლების შესახებ, ხოლო მანამდე, სანამ ეს საკითხი არსებითად გადაწყდება, სასამართლოს უფლება აქვს შეაჩეროს აუქციონზე ქონების რეალიზაცია. მაგრამ იგივე კანონი შეიცავს ნორმას, რომელიც ამბობს, რომ თუ კი გამოცხადდა აუქციონი, აუქციონის არც შეჩერება, არც გადადება და არც რაიმე მსგავსი რამ არ შეიძლება. ერთადერთი მაგრამ ეხლა ჩაიშალა. რაღაც თქვა იგივე ის 15-დღიანი ვადა, რომელიც აქ დისკრეცია და ეს არის ლამაზი სიტყვები ვარ და თუ ამ 15-დღიან ვადაში იქნება ეხლა გამოიყენონ ის ნორმა, რომ აქვს უფლება გასაჩივრება. არა, ეს ნორმა ამბობს სანამ აუქციონი უკვე გამოცხადდა ხო თავის დროზე. ანუ დამთავრდა აქ. საქართველოში პრინციპში ამ საქმის განხილვა აღარ მოხდება. ამ საქმის განხილვა ამ ფორმატში არ მოხდება, თუმცა შესაძლებელია საკითხი დადგეს სხვაგვარად. გასაჩივრდეს სასამართლო აღმასრულებლის ის აქტი, რომლითაც ქართულ ჯგუფის აქციები გადაეცემა სახელმწიფოს. ან ვთქვათ თუ გამოჩნდა. ეხლა რა შეიძლება სახელმწიფოზე გადაცემას? ბატონო ნოდერმა თქვა რომ პრინციპში სახელმწიფოს არ აქვს უფლება რომ საკუთრებაში აიღოს ეს აქციები, იქნებ გამომდინარე რომ ამას მოყვება კომერციული ბანკი და რაღაც კანონის მიხედვით სახელმწიფოს არ აქვს უფლება ქონდეს ბანკი. მას აქვს ერთი ბანკი, ცენტრალური ბანკი, ხო? ეროვნული ბანკი საქართველოს შემთხვევაში და სხვა ბანკის ფლობის უფლება შესაბამისად აღარ აქვს. ეს როგორ მუშაობს ეს? ამ შემთხვევაში სახელმწიფო შეიძენს არა ბანკს, ანუ ბანკის აქციებს, არამედ შეიძენს ქართულ ჯგუფის აქციებს. ამ შემთხვევაში ეს უსაფრთხოა მოხდენილი. სამართლებრივად ეს უსაფრთხოა. კარგი, დასაპირებენ თქვენი კლიენტები მაშინ. ვის ადამიანები, რომლების უფლებებსაც თქვენ წარმოადგენთ? ჩვენი დამკვეთების პოზიცია არის ასეთი, რომ ისინი აპირებენ დავას საინვესტიციო დავების ცენტრში, თუმცა პარალელურად მათ სურთ, რომ საქართველოში გაიარონ ყველა სამართლებრივი პროცედურა. საინვესტიციო დავების ცენტრში საქმის აღძრისთვის ეს აუცილებელი არ არის, მაგრამ ისინი როგორც ჩანს, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოსთან განსხვავებით შეიძლება მანამდე შეიძლება სარჩელი, ვიდრე აქ ამოწურა ყველა ლეგალური სტრუქტურა. მაგრამ როგორც ჩანს, ისინი ბოლომდე არ არიან დაჯერებულნი იმაში, რომ ამ ფორმით შეიძლება რომ მესაკუთრის და ინვესტორის უფლებები შეიძლება. უნდა რომ დარწმუნდნენ რომ საქართველოს სასამართლო კარგად არმუშავებს თავის თვალით. რა ვადები არსებობს ამისთვის და როდისთვის შეიძლება? ვიცი რა, ეს თემა ძალიან ისეთია. საინტერესოა რომ რითი შეიძლება ეს ამბავი დამთავრდეს. 75 მილიონი ჯარიმა ალბათ
შემახალ პრეცედენტო არ არის და ოდესღაც რაღაცა მომხდარა, მაგრამ ну საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში ნამდვილად წარმოვიდგა. ძალიან შეიძლება ის იქცეს რაღაც გარკვეულ პრეცედენტად ალბათ. როგორც ჩარიმა ასეთი არსად არ ყოფილა. ეს არის ადმინისტრაციული ჯარიმა. განსხვავებით რაც სისხლის სამართალ დარღვევისაგან ადმინისტრაციული დარღვევა იქნება, რომ არის შედარებით სუბუქი ხასიათის დარღვევა და მის მიმართ გამოიყენება შედარებით სუბუქი ხასიათის ზომები. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ვიღეთ აი როდესაც ვთქვათ BP-ს და ეს კომპანიებს აჯერიმე მიხმენ ავტობუსი ჩაეღურება თქო ვთქვათ ოკეანეში ეს ამ იქ არის ხოლმე რაღაც მრავალნულიანი ჯარიმები სისხლის სამართალია პრინციპში. არა, იქ არის გარემოსთვის მიყენებული ზიანის ადანაშაულება და ეს არ არის ადმინისტრაციული ჯარიმა, თუმცა ამას შეიძლება ხანძდებდეს ადმინისტრაციული ჯარიმაც, მაგრამ არა კოლოსალური ოდენობის. კარგი, რა ვადებში შეიძლება მოხერხდეს თქო ვთქვათ როდის აპირებთ რომ უნდა შეიძლება საჩუარი რამდენ ხანში იქნება თქო რაღაც დადგენილება აქვს და თუ არა და მე საინვესტიციო სასამართლო რავადებში შეიძლება გაარკვიოს. ახლა განსხვავებით ჩვენი სასამართლოსგან საინვესტიციო დავების ცენტრი მარტივად ვერ წყვეტს მრავალ მილიონიან დავებს და მას ამისთვის გარკვეული ვადა ჭირდება. და შეიძლება კვალიფიკაციაც არ ყოფნით. ამიტომ საშუალოდ ასეთი ტიპის დავების განხილვას ჭირდება ერთი წელი. პროცედურა არის ასეთი, შედის შერ განაცხადი, რომ კონკრეტული პირი ან პირთა ჯგუფი აპირებს კონკრეტული ქვეყნის მთავრობის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას, ნიშნავს თავის არბიტრს, შემდეგ მეორე მხარე ნიშნავს არბიტრს. დანიშნული არბიტრები ირჩევენ. ჯარიმა ამ შემთხვევაში თუ თქვა სასამართლოში თქვენი კლიენტები მოიგებენ, თქვა ამ საერთაშორისო სასამართლოში სახელმწიფოს დაეკისრება ჯარიმა ამ 75 მილიონის ოდენობით, თუ შეიძლება იყოს დაუშვათ 750 მილიონი. საინვესტიციო დავების ცენტრი წყვეტს მიყენებული ზიანის ანაზღაურების საკითხს, ის არ წყვეტს კონკრეტული ქონების დაბრუნების საკითხს. ამ დროს ეს ეყრდნობა იმღირებულებას, რაღირებულების ქონებად ჩამოერთვა კონკრეტულ სუბიექტს. ამას შეაფასებს შესაბამისი კვალიფიკაციის ექსპერტი და უფლების დარღვევის მომენტიდან, ანუ საკუთრების ჩამორთმევის თარიღიდან მის ღირებულებას, ვიდრე ის სულად არ იქნება დაფარული და ეწება პროცენტი. იმ წლების განმავლობაში რომელიც დაიკარგა, ანუ საკმაოდ სერიოზულ თანხას. ანუ რაღის ქართული ჯგუფი, ეს კითხვა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ბატონო დაგლოს ვლაპარაკობდით. ჩვენ ძალიან მარტივ არითმეტიკამდე მივედი, ჩვენ ესე მივხვდი ყოველ შემთხვევაში, რომ 150 მილიონად შეფასება მოხდა, იმიტომ რომ ჯარიმა იყო 75. გამრავლდა ორზე, მერე გაიყო ორზე და დარჩა იგივე, ორზე გამრავლება არ არის რთული ოპერაცია. ჩემთვის როგორც იურისტის ეს რთულია. ორზე გამრავლება? არა, ორზე გამრავლება არა. ქართულ ჯგუფის რეალური ღირებულების. ეხლა რა, თქვენი კლიენტები არიან ისინი. რას ამბობენ? რა ქონება დავკარგეთ? ხო თქვენს რომ ვაიმე ეს რა დავკარგეთ? ეს ჩემთვის როგორც იურისტისთვის დეტალია, იმიტომ რომ ეს უნდა შეაფასოს იმ სპეციალისტმა, ვისაც შეუძლია ამ ტიპის აქტივების შეფასება. ახლა საბანკო აქტივებს სხვა სპეციალისტი აფასებს, სხვა ტიპის აქტივებს უნივერსალური ექსპერტები, როგორც ჩვენთან სამფარაულის სახელობის ექსპერტიზის ცენტრი არიან, სხვაგან არ არიან. ამიტომ ჩახოწინავა. ამიტომ ექსპერტებისთვისაც ცოტა რთულია და იმაზე გაცილებით მეტ დროს მოითხოვს, ვიდრე ეს დაჭირდა. კარგი, რა ერთი კითხვა და ბოლო კითხვა ეს. როგორც არ უნდა გავითარდეს მოვლენები, თქვათ, რა მოხდება ქართულ ჯგუფში და რა მოხდება ქართულ ბანკში. თუ გადა ჯერჯერობით ფუნქციონირებს ისე როგორც არის, ხო, ბატონო და ინერჩუნებს იქ თავის პრეზიდენტის თანამდებობას, ყველა თანამშრომელი თავის ადგილზე და ასე შემდეგ. თუ სანამ აუქციონები გრძელდება, როგორც ხდება, ეს რეჟიმი არ შეიცვლება. მაგრამ თუ აუქციონები დასრულდა, უკვე ინიშნება სახელმწიფო წარმომადგენელი და ის იწევს, ის გადაიბარებს ამ ბანკს და ის იქნება პასუხისმგებელი. ვარაუდოთ, ქართულ ჯგუფის აქციები შემდეგ აღერიცხება სახელმწიფო სახელზე, სახელმწიფო იქნება აქციონერი 100%-ით. ეს უფლებამოსილი იქნება დატოვოს სამეთვალყურეო საბჭო, შეცვალოს სამეთვალყურეო საბჭო, შემდეგ სამეთვალყურეო საბჭო დირექტორატი, შვილობილი კომპანიები, შეხელმძღვანელები და ასე შემდეგ. ანუ რჩება სახელმწიფოს. ძალიან დიდი მადლობა, პატრიკ ნაველიძე იყო ჩვენი სტუმარი.